ფრუნტების პირდაპირ ეთერში ეს არის ახალი 6 საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელმა ტელევიზია დატოვა ირაკლი ტაბლიაშვილი რომელიც მაუწყებლის ჟურნალის რედაქტორი იყო კოალიცია ქართულ ოცნებაში გადადის ტაბლიაშვილი ამბობს რომ ტელევიზიის ხელმძღვანელობაზე განაწყენებული არ არის თუმცა ადასტურებს რომ სხვადასხვა თემაზე უფროსებთან აზრთა სხვადასხვაობა არაერთხელ დაფიქსირებულა ქართულ ოცნებაში გადასვლის გამო საზოგადოებრივი ტელევიზიის უკვე ყოფილმა თანამშრომელმა ევროკავშირისა და გაროსის პროექტიც დატოვა რომელიც მედიის მუშაობას აკურდებოდა მომავალ გეგმებზე საუბრის დროს ტაბლიაშვილი განმარტავს რომ ქართულ ოცნებასთან ერთად ერთობლივი პროექტის მომზადებას გეგმავს მე დავწერე განცხადება და წამოვედი ჩემი ინებით წამოვედი იმის გამო რომ ავიწყე სხვა სამსახურში სხვა ორგანიზაციასთან თანამშრომლობა გადავედი კოალიცია ქართულ ოცნებასთან ვაკეთებ ერთ-ერთ პროექტს ერთზოდ ვარ გაზეთის რედაქტორი